ჩვენ ამ საკითხებზე რეალური პოლიტიკური განხილვები აღარ გვაქვს, პოლიტიკური კონსენსუსი არ არსებობს, ხო, მთელ რიგ საკითხებზე არ შექმნილა ამ ქვეყანაში სამართლებრივი პროცესები, რომელიც სახელებს დაარქმევდა წარსულს. და ხაი რეალობაში რაღაცა ტიპის სიცარიელეში გვიწევს ფიქრი, კამათი, დებატები. თუმცა ის უნდა გავაცნობიერო ისიც, რომ ეხლა როცა ჩვენ რაღაცებზე ვსაუბრობთ, აქ ჩვენ გვისმენენ ცხინვალშიც, სოხუმშიც და საუბრის დროს ეს პასუხისმგებლობა და ეს თვალი უნდა გავითვალისწინოთ. ხო, ამიტომ როცა მე რაღაცებზე ვისაუბრებ, ყოველთვის ასე უყურებ, თუ როგორ გაიგებენ ისინი აი ამ დისკუსიას, აი ამ განხილვებს, რომელშიც ჩვენ შევდივართ. მე ვფიქრობ, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოპოვების საკითხი მოწყვეტილად არ უნდა განვიხილოთ, როცა განწყობებზე ვფიქრობთ ამ რეგიონში. მე მგონია, რომ გარკვეული სტატუს-ქვოს ცვლილება იგივე აფხაზური საზოგადოებისთვის და ალბათ სამხრეთელი, ხო, ოსური საზოგადოებისთვისაც დაიწყო თუნდაც ყარაბაღის ომიდან, როცა მათ დაინახეს, რომ როგორც რუსეთი სანდო პარტნიორი არ არის და მათ იხილეს, როგორ მიატოვა, ხო, ამ ომში რუსეთმა სომხეთი, ხო? მეორე მხრივ, უკრაინაში ამ ძიმე და სასტიკი ომის დაწყების შემდეგ პრინციპში მათ დაინახეს ასევე ამ რუსული სამყაროს ბრუტალურობა, ავტორიტარიზმი, სამხედრო დიქტატურა, რომელშიც ცხოვრება არავის არ უნდა და ხედავთ იგივე რუსებიც კი რამხელ მიგრაციული ტალღებია რუსეთიდან იქ მცხოვრები ადამიანებისთვის და აფხაზეთში იყვნენ სამოქალაქო ორგანიზაციები, რომლებაც ხელი მოაწერეს უკრაინაში ომის დაწყების წინააღმდეგ ძალიან დიდ ესეთ საინტერესო განცხადებას. და ყველაზე ასევე რუსეთის აი ამ ეკონომიკურ სანქცირებას, ხო, მოყვა ის, რომ რუსეთმა დაიწყო დაინტერესება პერიფერიული ბაზრებით და ეხა რასაც ხედავთ აი ამ დაინტერესებას იგივე აპარტამენტებზე, ბიჭვითის აგარაკებზე და ასე შემდეგ, რაღაცნაირად აი ამ ცხოველი ინტერესია, რომ რუსეთის ოლიგარქულმა ეკონომიკამ აითვისოს ყველა რესურსი, რაც კი აი ამ პერიფერიებში დარჩა. და ჩვენ ხედავთ, რა თქმა უნდა, აფხაზების მხრიდან სერიოზულ წინააღმდეგობას. შეიძლება ეს ზუსტად იმ ტერმინებით არის მის, როგორც თბილისს უნდა რომ გაიგოს, ხო? მაგრამ ეს ნამდვილად არის წინააღმდეგობა. ამ ფონზე, ხო, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ 2008 წლის შემდეგ აფხაზებს შექმნილი სტატუსკო აწყობდათ, ხო, იმიტომ რომ მათ რაღაცა ტიპის გარანტიები მიიღეს თითქოს, ხო, რუსეთის ჯარების იქ განთავსებით, დღეს ისინი ხედავენ, რომ ეს სტატუსკო იცვლება, იმიტომ რომ რუსული გავლენებიც მცირდება, ან პროგნოზია რომ შემცირდება, მაგრამ თავად რუსეთის პირისპირ მათი მარტო დარჩენაც მათთვის ანექსიური საფრთხეა. და მე მაქვს განცდა და ამას, რა თქმა უნდა, ესე ფუძნება რაღაცა ტიპის დიალოგის გამოცდილებას, რომ ისინი ეძებენ ალტერნატივებს საქართველოდან, ევროკავშირიდან და ეს ალტერნატივები ბუნებრივია, რომ პირველ რიგში უნდა უკავშირდებოდეს პასუხს მათ შიშებზე, მის განახლებასთან ან სამხედრო გზებით, ხო, აი ამ კონფლიქტის გადაჭრასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩემი აზრით ქართულმა სახელმწიფომ პასუხი გასცა, ეს აღიარებულია მთელ რიგ დოკუმენტებში, ევროკავშირთან კომუნიკაციაშიც, მაგრამ ნუ აი ეს არის საკითხი, რომელიც მათი მხრიდან დგება ხოლმე და პრინციპში საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია გამოიწვევს იმას, რომ საქართველოსთვის მშვიდობის იდეა გახდება მთავარი პოლიტიკური იდეა, იმიტომ რომ ეს არის ევროკავშირის ფუნდამენტური პრინციპი. ხო, ამავდროულად მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ბუნებრივია, რომ ეს არის მათი იდენტობის დაცვის საკითხი, ხო? და ის, რომ მათ მაღალი ხარისხით ავტონომიურობა უნდა შეინარჩუნონ მათ ამ ტერიტორიაზე ცალკეული საკითხების გადაწყვეტის დროს, ხო? და ის, თუ როგორ უნდა ვუპასუხოთ და ვარ თუ არა მზად, რომ აი ამ შიშებს
მოლოდინებს, ხო, საფრთხების განცდას ან გაურკვევლობას ვუპასუხოთ და ჩვენ ახლა მზად ვიყოთ რომ გაბედული პასუხები გავცეთ, ხო, აი ამ მომენტუმში მათ წუხილებზე. მე მგონია რომ ესეთი გაბედულება აქეთ არ არის, ამას პოლიტიკური პოლარიზაციაც ხელს უშლის, ამას ხელს უშლის ის რომ ჩვენ საზოგადოებაში ამაზე დისკუსიები და სოციალური შეთანხმებები ძალიან დაბალია. და რა თქმა უნდა, ჩვენ ალბათ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ დღეს ევროკავშირისში, ხო, საქართველოს ინტეგრაციის გაღრმავების პროცესში ჩვენ უნდა დავინახოთ, რა არის ის სიკეთეები, რომელსაც მიიღებენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანები და როგორ შეიძლება რაღაცა ტიპის ალტერნატივებში მნიშვნელოვნად დავინახოთ ევროკავშირის როლი, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გარანტია, რომ ეს პროცესები, ამ პროცესებმა არ მიიღოს არაფორმალური, კორუფციული, პრობლემური ხასიათი, მით უფრო როცა ბევრი კითხვებია საქართველოს